Ori Alo. Alo. Tia. Tia, şu dosya. Kamal Cebat. Doğuzdan David. Aram şov. Çao tia. Radyoda telefonda mı ismini? Çao tia. Moket. Muharı olur. Rom ise eter şehart. Zuhur nas muhta. Magram ben beni kurata seçmeli. Ki ki. Ben öyle. Bilmadım, bilmadım. Rom. Kargo uçuyor. Kargo uçar. Varsat, sade uçar. Kulağı kızdım. Ne kadar mı olsa ben bilmiyorum. Sıra uçar, uçar. Kol muhtemel. Taş uçar. Kulağı da çıkar. Ho. Ne hakkı? Oya perse. Rahat mı etmek mi? Rahat. Şeme kamatı. Rahat sız. Ekliyada. Ho. Rahat. Aysa kamatı. Minda uçar. Şeme kamat. Mavi pikrat. Midi şen tutkuda mı şeme kamatı? Midi. Cezarye. Ha. Alo. Alo. Diye. Gelam şidovisan. Tkhem sakheli? Ketevani, ketevani. Ketevani. Uko meore ketevani khak din zareka chuns etersi. Ketevani. Ramet libdandevit. Batlevan. Levan dia. Qala zalyan miqvar khak. Zalyan kargebi khak, magram erti shemishma minda moktet. Dia gis. Rato, rato chimikosot. Kali Leningradidan gire kalt. Angila utenia, mogetserat. Ari shakeri chimikosot da raitsi kha, ragatsa Ne oluyor? Alo. Alo. Tia. Dion Shvidobis. Kamar Jobat. Rato Ibranchevich. Tkven Ibranchevich. Madro dende unda ichdet. Arvitsi, ra vitsi, ra khteba. Mam ideebi ari? Rogor ar aris ideebi? Khovet politsiis gare daitsos esrigi viqatsa. Me megona sarme, me patiebi. Pandi. Ne bana sanma, ne patiyebi, şakur ara idemi, çavu gitsin. Ne patiyebi, maestro şiye şiye bırzadet. Tkven şiye no başi. Ne hagi, tkven sakheli? Ligan. Kvari, kvari rayi, asaki? Kvame lauri. Liga bu asaki? Ormocis. Hala sisari, ormocis, ormocisali, sevi trekaus adamiyan. Kargi ama, eski sevi rezili kalkı. Mohu tebi sarfi khart. Argin da, tkven mohu, mohu sikhar. Nişat kriteriyum edit mohutsi var. Nişat kriteriyum edit. Ay şöyle bakıp önatır mohuts da ehva. Magisi silah kaçmış magisi. Kaç dedim az da bakmışsın sonunda hareket. Silah kaçmışsın. Tamam dedim az da. Mohutsa bir tarih. Lan bu ne ha? Rokos ki mohut şey de öyle bir maç etti. Öyle kaç harga hak etti. Aga hak etti. Aga hak etti. Ama şöyle. Nasıl kapıya? Hak ki de şey yok. Tövbe daha karga hak olası. Etti sorun izmi yok. Alo. Alo, maestro. Ki, egar, ki. O, cümüş davreke. Aba, tkeni sakheli? Alo. Tkeni sakheli, mitkari? Çiço. Çiço, vay mir, ama gari sakheli o çiço. Vurma leban de sak, leksi çiço, men goni. O, tu ara, bukhan maca var yaz. Ama sen radyo, televizyon sağ olsun, çotas telefonu yaklaş samak. Biri ki telefon şuna mı ismin? Vav, ezin de. Telefon şuna mı ismin? Ho, da uçuyor, hokmaz. Ho. Şahin, atkoru ambuldit.
ჯერეთი მინდა გითხრათ მიგეწყინებათ ის ლევან როის რო შეეშალა ლევანი რო გიწოდათ ო ბატო იმიტომ რომ ხალხი არ არის სრულწუაზე დაღლილია ტიპი გაშეცვლილია ხო და შეეშალა და აი შენ შალვა ხარ შალვა ნამდვილად და უკანასკნელები პირველები იქნებიან და პირველი მე არ ვამბობ ბიბლიასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ ეს კათოლიკეა ნათქვამი ჩვენ ახლა უკანასკნელები ვართ და პირველები გავხდებით დარწმუნებული ვარ ეს ბიბლიაშია კი იოანე ზოსიმეს ქართულ ენაზე იქადაგეს ქართულ ენაზე იქნება გადაგებული მეორედ მოსკოვის დროს მეორედ მოსკოვის დროს ჩვენ უნდა გავხდეთ ჩვენ ახლა უკანასკნელები ვართ სოფლიოში და გავხდებით პირველები ну პირველები თუ არა ხუთეულში შევიდეთ რა არა ხო მე არ ხუმრობ მართლა არც მე არ ხუმრობ ახლა ხუთეულში რომ შევიდეთ ცუდი რა არა ხუთეულში კი არა ჩვენ უნდა ვიყოთ პირველები ერთმანეთს კი ჩანს და მადლობ ციცო მადლობ საცივს აკეთებ ციცო ბატონო საცივს გაკეთება იცით ისი საცივი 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 ვიცი აი თქვენ მეუღლეს კითხეთ და გეტყვით იცნობთ არა ჩეულებრი მეუღლე ყავს კი და იცნობთ ეს რაღაცებს მიმაშობოდი так ეტრანჯებოდი თუ გეტრანჯებოდა თავი თქვენ მეუღლეს არავინ შეედრება აი რა თქმა უნდა მაგრამ არა ჩეულებრი ეთერია იბატონ დიდი მადლობა ულამაზესი და უკარგესი და უჩქვიანი ჩვენთან დავდიოდით ლექციებზე დიდი მადლობა და კიდევ მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგად მოიქეცით ახლა თქვენ სულ ყველანი ყოჩა გმირები ხართ მართლა და გმირები ახლა გმირები არ არის მაგრამ კაი ტიპები ვართ რა ეროსი კი ზვარიშუმა თავისი სახე კიდევ ერთხელ გამოაჩინა და ყველა თავისი მიეზღება ყველაფერი ეროსის ბუსებად კი უმალო დარეკოს არ შეიძლება ბატონო არაფერი დიდი მადლობა მისცემ დარეკეთ ძალიან დიდი მადლობა გუთურად გეუბნებით გიხდით მადლობა ეროსის გუშმოთი უმალო დარეკოს იქნება ძალიან მაგარი რეკავს მე მგონი ხო ალო შეგვიძლია რა ვიღოთ ტელეფონი გვანცა ალო დიახ ამოიღეთ ხმა გავარი ხმა დიახ გამარჯობა შალო გამარჯობა დილა მშვიდობის ამიხარია რო ხედავთ მადლობთ მაესტროს უყურებ მე ნინო დეიდა ვარ 67 წლის მაესტროს ნორმალურად უყურო შვილო როდის გახვალთ ეთერში მალე ძალიან მალე ნინო დეიდა მალე მალე როდის იქნებით როდის აი მალე მალე არის მაგრამ ძალიან მალე რეალურად მალე ამბობთ მარა რა მოუვიდა მაკაც მაგ ჯუჯაკაცსა საიტას წეროდა ვერდავიგე 4 მილიონი ჰქონია თურმე მეტი ჩადებული ხო და ეხლა ალბათ 8 მილიონი მოუნდა ხო იბანეშვილი რო გამოჩნდა მადლობ დიდი მადლობა დარეკ იმიტომ რომ ის რო მოვიდა სტუდიაში მერე ისა მოუნდა მოგწონთ იბანეშვილი ისე მე ხო იმედი მაქვს ძალიან რომ ესე იგი ეკაცი უშველის ქვეყანას რა ვიციაა ეს მადლობ დიდი მადლობა ვაკნათ ახლა ჩვენ. განს რეკლამაზე იყო საუბარი, ხო? ხო. გავიდეთ? კი. კარგი, რეკლამა და მე დავუნდობთ. მოპოზიციაში წარმოგიდგენიათ თქვენ თავს რომ ჩატარდეს დემოკრატიული არჩევნები ღამის 10 საათზე მე დაახლოებით შემიძლია წარმოვიდგინო რა ხდება ავლაბრის სასახლეში პირდაპირ სათქმელი ჩვენ საქმე გვაქვს ბოროტის სულელთან საზოგადოებამ თვითონ უნდა გადაწყვიტოს სად არის სიმართლე და სად არა თუ ითითებები უნდა მოიცეთ თუ ადამიანმა ერთხელ დაიკურია გზა რუსეთში და ხელი სისხლისმღერი ჩამოართვა ბატონ პუტინს ეცეცრას ნიშნავს პრეზიდენტ თავში რომ ჩამთხა ურევი პირდაპირი ნატყვა ამბობენ რომ თუ მინდა კაცი გაიცნო მიეცინას ფული და ძალაუფლება ძალიან უცნაური კითხვაა უბრალოდ ხა რომ არა ვთქვა ცოტა შეურაცხყოფა და ჩვენ იმიტომ რომ მე ასეთ თუ შეგიძლიათ გავიცნოთ ჩვენ ანტიპის შხამზე დიდი ხანი აცხრილობდი ეს ასეი გიბოდა ამერიკის შეერთებული შტატებით რო იმიც და რუსთავის უბრალოდ პირდაპირ ეთერში ეხლა რომ ამტკიცოა რომ დაახლოებით არის ის რომ ამტკიცო რომ სპილო არ არის მე მაინტერესებს როგორ შეაფასებ თვითონ ამ ფაქტს გზამელი იყო
დროა ვიცოდეთ სინათლე. ოპოზიციის ელექტორატი არის ნიჰილისტურად განწყობილი ცვლილებების შესაძლებლობის მიმართ. პოლიტიკური დღის სატელევიზიო რეჟიუმი. გარშემო რეალობა იცვლება დროებით პროცესატორ ვინემ ჩვენ არ ვიყოთ. ხელისუფლებაში არის ასეთი სხვადასხვაობა. არა, სულ სხვა ასპექტი მაინტერესებს. შენ მოსახლეობაზე დახოცავ და მეორე დღეს იყავნის ჩაატარებ ეროვნულ ინტერესებზე და ხელისუფლებაზე მუხარი ვატარებ. მიახდინე საუბარი ეკაბერიძესთან. აუცილებლად ვილაპარაკებ იმაზეც რა უნდა მიგეწოდებინათ საზოგადოებისთვის და რა ვერ მოახერხებთ ჩვენად ისე გარემოსა და ჩვენ ჟურნალისტებმა უნდა გიბრძოლოთ რომ ჩვენს ირგვლივ გარემო იყოს თავისუფალი. პირდაპირი საუბარი ყოველ სამუშაო დღეს. ატომი იყო ვარდების რევოლუციამდელი ბავშვი უფრო ჩამორჩენილი. თქვენ უფრო კარგად გეცოდით საერთოდ მომიწყ. ნაციონალური მოძრაობა საერთოდ ასეთია. საღამოს 8 საათზე. ეს საერთო თემა არის კიდევ. მაესტროს ეთერში. კი ბატონო, ბატონ დავით. მე არ ვემი რაღაც ძალიან პოზიციონირებს. აი რომ მისმინო რომ ქართველებს ასმინდათ, იქვე რა თქმა უნდა ამოშალეთო. მედიერი ხათ გაორი დაგიორდაქ თქვენ და სა. ძალიან შუქი გამორთეთ მაგას წერს. ხვები პრობლემიც იწვევს კანონს. ნაციონალური მოძრაობა უდიდა პულსს მინდა მეხმარე არჩევნებში. დამეხმარე არჩევნებში არა, გამაყალიბებული არჩევნებია. შენამიწია თქვა. ეს ქირაფლიკა ოქრო თუ ყოველფერში ცხული ჩაყო, ცხული გამოვალია. სწორედ ამ პრინციპით ხავ ჩერჩეული გადაცემაში. პასუხები პრობლემიც იწვევს მსჯელობას. 20% ის არის პირის კლიენტების უფლებაში, 80% ოპოზიციაში. სხვა გარემოში და სხვა ინტერესებში პროგრამები არის, რეფორმები განსახორციელებელია. დებატი აქტუალურ თემებზე. ეს არის ჩვენი სასიცოცხლო ინტერესი. ჩვენ ხასიათში გადაგვიდა ძუნე კონფლიქტი ამ 5 ჰექტარზე. დავიდე დიოზე 1 ჰექტარზე. აი, დავიდე დიო. აი, ესეთი სიმინ უფრო მეტის დაგვიდა გასაოცრად გასაოცრად. სადიარე ისა დაგვიზე წამოეხა ერთად ვიაროთ ხონში, სანტრებიაში, ბაღდადში არგუმენტები თეასი ჯინავასთან. საკო საკო სახელი და მოეკვზე შეკრებები აწყდება საქართველოს ტერიტორიულ თემებს. კონვერგენცია უნდა მოხდეს ამ ამანულებად თუ შეტა ამა. აი ხო ხო კარგი დრო ამისთვის. ყველა თეასი ჭინავა და თქვენ უყურებთ არგუმენტებს, სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. ეთერში ვართ? კარგია. მომრავდა ხალხი შუშის მიღმა. ჩვენ გვაქვს ტელეფონი, რომელსაც აქვს შემდეგი ნომერი 2-409-460. შეიძლება დარეკონდა ვისაუბროთ? ყავს უკვე მსმენელი. ყავს, ალე გამარჯობათ. ალო. დიახ. გამარჯობა, ჩალო ბატონო. გამარჯობა. როგორ ახალ მაგრა უნდა იყო? მე ძველი დიდუბელი გელაპარაკები ახალგაზრდა დიდუბელს. რა განსხვავებაა ძველი დიდუბელსა და ახალგაზრდა დიდუბელს? ძველი დიდუბელი ცოტა ძველი ტრადიციები იყო. მაგალითად, ეხლა აგერ თქვენი თაობის ხალხი ველოსიპედის ძეგლებს გამინდა. ჩვენ სამაკატკისას დავგამდით, ხო ისე? საცხოვრებ გორის ქუჩაზე ხوار ცხოვრობ. არა, არა, ცოტა ქვევით ის ვახვიზე დაამთავრე სკოლა. მეასე ხوار დაამთავრე. მეასე, მარა ჩვენ დროს მესამე კინიგზა იყო და დაამთავრე. საიშველაშვილი იყო დირექტორი? ოჰო, კაიში. ო, მაგარი იყო კი. ო, მაგარი კი. ამა ჩემაც ეს სკოლა დაამთავრა. ო, ო. ო, мама შენ უეკოლე მეწოდინება მაშინ. რამინ რამიშვილი? რომელი გოდა? აა, სადაც მე მგონი აა 35. 35 ანუ წერზე უფრო ციყოფილა. ხო. ხო. ეხლა ერთი რამინდა იცი? აი ცოტა ძეგლებზე მე გართულება რა, ხომში. და მიყვარს ეგეთი რაღაცა, იქ რომ დადგენ ეხლა შროპანცე ეგრეთი არ არის, მეწმინდა რაღაც. არის შეიძლება რომ ვასიკოს და მიშო ამბრომლო. ის ინდია რო აქ ორი ვასლის და ერთი სიმიდის ტაროს კომბინაცია რო დავდგათ იმის წინა ქვია. გას ეგ დგას. არა იმის ეგ რო დავდგათ. მითა მოედანზე დგას ეგ. იმის გვერდზე მიდოდა მე ხო არა. ხო. რა დგას? ვიგარი ხარ? დაი, დიმორია. კარგად ვიგავით. დაი ხარ. აბა გამარჯობას გიხურე. მადლობა. ძველი დიდუბელი. დიდუბა არა, ცუდიუბანი. ხა, რა უნდა ხარ შენ? საქართველოს. რატო დაფიქრდი? ვერ გავიხსენებ. რა ვერ გავიხსენებ? ვინ გაბნევს ახლა? ვიზე ფიქრობ? თქვი ჩესნა. ანუ რაუბელი ხარ და ვიზე ფიქრობ? ეთერზე არ ფიქრობ. არ მინდა ახლა გრიჟა ბაზარი. ეთერზე არ ფიქრობ. მიჩემუნე რაუბელი ხარ და ფიქრდი რა. და ფიქრდი ხო? 7-ჯერ რა რამდენი? 7. აუ ეგეთები ამ 7-ჯერ რა რამდენი არ გადამრიო ხა? არ ამაყრევი, არ დამანგრევი, წუდი. 8-ჯერ რამდენი? გავრაულობ სტაბილი. ხო ეგეთები.
გასაჯეთ ჩემ 8 წლის შვილი იმისთვის რომ არის ცოტა შინჯება და 25 წლის გოგოს გეკითხები მე სამი დღე ვარ უძინო ესე რომ მეკეთე ახცენი ხან ვკითხო ხედავ და აღარ ვკითხავ კარგი ფლავს მენელი ჰალო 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 დიახ გამარჯობათ საყვარელო შოლა თქვენი სახელი მანანა რამდენი წლის ახართ 60 გადაშორებული ძალიან კარგი ძალიან ხმეთ გამოიყურებით ხმით ხმით რა თქმა უნდა რა პროფესიით ბრძანდებით ფილოლოგი ვარ მართლა რუსტოლოგი ხარ თუ უფრო რაღაც უფრო სხვა რაღაც საჭირო პედაგოგი ხარ არა ვარ მაგრამ თუ გინდათ რუსტოლოგი გეპარტ თქვენ ვეფხის ყავსანი არა, ვეფხისტყაოსანი სამწუხაროდ ისეთ ზარეპირობების გამო კარგად ვერ გავიგე და შემდეგ უკვე ძალიან მესმის, ძალიან კარგად მესმის, თუმცა მე აი ციხეში წავიკითხე, ძალიან სერიოზული კვლევები აქვს ბრეგაძესა, ბაჩენამ ბრეგაძესა, ძალიან კარგი კვლევა, კარგი რუსტოლოგია და აქვს ფილოსოფიურ კონტექსტში განხილული, ნეოპლატონიზმის კონტექსტში რუსთაველი და ის ხიბლი ის შევიძლებ მაგრამ ხო ხდესმით ეს სუსია ბანდობა იმიტომ პოეზიას ესეთ ფილოსოფიური განხილვები ერთ-ერთი შემადგენელია არა შემადგენელი კი არა მაგრამ თუ პოეზია გულთან არ მოხვდა და არ დაგიფრო ხო ფილოსოფია იქით იყოს რა უნდა იქით ბერჯერ დაიკითხეთ და მიხვდებით ამ ძახან ეფექტ ყოველსანზე მაშინ სხვა რაღაცის კითხვას ვაპირებდი და ერთ რაღაცას გეტყვით ეს ხო გახსოვთ რომ სიუხვე როგორი ცნება ვეფხის ყოველსაში აუცილებელი მეფეთათვისაც და ადამიანებისთვისაც და ძალიან გამიხარდეთ ბატონო ბიძინამ რო ახსენე და მმართულებით ლაპარაკობდა ერთ ამას გეტყვით თუ მაქვს დრო ისეთ რა ვეფხის ყოველსაში გმირები უამრავ რაღაცას ჩუქნიან ერთმანეთს სამეფოებს რაღაცა ჯორაქლენებს რა ვიცი ეს სიუხვე მართლა შეზდის და გამოდინდების და ერთი ერთადერთი რამე რასაც ისინი ვერ იმეტებენ სხვებისთვის ეს არის მიწა და ქვეყანა და ასეთი რამე ჩემი მკვიდრი მამული არ მივცემ სხვასა დრამასა ესე იგი ერთ გოჯი მიწას არ მივცემ მივცემ სამეფოს ხო გეუბნებ დუშურველობა მართლა ეს არის რაღაც ერთ-ერთი მთავარი ცნება ეს ყოველთვის და თავის მიწას არადენ რა ამ კონტექსტში წარმოიდგინეთ ჩვენი პრეზიდენტი ამ 120-ს ქვედის გრევას უწოდებს და მისთვის ეს არაფერი არ არის ეს არის საშინელება ეს არის აბსოლუტურად არის მოწყვეტილი იმიტომ რომ ქართულ კულტურასაც და იმიტომ რომ ვეფხის ყოველსანი და საქართველო არის ერთი და იგივე რამე ვაჟა სიტყვებია რომ პოლობის ნიშანი ამორცნებაში მადლობთ იმადლობა აი თქვენს დაიკითხეთ მადლობთ იმადლობა აუცილებლად დარგეთ ვიფას რადიოს მონობა ტელემაყურებლებო ჩვენ ტელეფონის ნომერია 2-409-460 მეორე ტელეფონი რატო არ აგვაქვს არც გექნება ესე იგი უნდა გქონდეს იმიტომ რომ კარგია რომ ან ერთ ტელეფონზე დაარეკავენ და მეორე ტელეფონი ჩვენ დავრეკავთ რა და დარეკეთ და ვისაუბროთ თუნდაც ვეფხის ყავოსანი შენ მოგწონს ვეფხის ყავოსანი რომელი ქართველი მწერალი მოგწონს ან პოეტი ქართველი მწერალი ან პოეტი იცი რა არის რა ვიცი ძალიან ბევრი მომწონს კონკრეტულად მიხეილ ჯავახიშვილი მომწონს მიხეილ ჯავახიშვილიც მომწონს კონსტანტინე გამსახურდიაც მომწონს აა კონსტანტინე გამსახურდია მიხეილ ჯავახიშვილი ხომ არა ანუ ვერ მოვა მაგრამ ანუ ზოგადად რაც მომწონს იმას გეუბნები პოეტი პოეტი გალაქტიონ ტაბიძე გასაგებია კიდე რა გაფაბირებდი ხო არა ამა კიდე რატო ყველაზე მაგარი პოეტია ყველაზე მაგარი არა ბარათაშვილის კარგი მაგას ამბობს ხო ამბა მაშინ ვინ ლეონიძე გოგლა ლეონიძე ნატვის ხე ძალიან მაგარი მოთხრობების კრებულია გოგლას აი პოეტური პროზა აქვს აჰა ხო მეთახმებ არ ვიცი ამიტომ მაგას ვარ მაგაზე ვერ დაგეთახმები კარგი ჩვენ სვენელი ყავს აბა დაგეთახმება რაზე ნახოთ ალო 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 დიახ დილამშვიდობისა. რამხნე ხმაგავთ რა? საერთოდ მე 4 ღამე აღარ მძინავს თქვენი გამო და ლატვარიმ და მქონდეს მხნე ხმა. მე 4 ღამე მაგიტო არ უნდა გქონდეთ თქვენ. თქვენი სახელი? ირინა.
Ამდენ წელს აღარ თქვი? 30-ის. მართლა? ნამდვილად. შენზე პატარა გუნდარეკა ესე იგი. ხო, პატარა გოგოა, მაგრამ აი ახლა ეკლესიაში მივდივარ, შევყავდი, იმიტომ რომ ძრის გამოვედი ეთერში, რომ მივეთოთ თქვენთვის, რომ შვიდობა და ბედნიერება იყოს ჩემს ქვეყანაში და განსაკუთრებით აი თქვენაირ ხალხთან, რომლებიც ძალიან არაჩვეულ ამით გვიქმნით უკვე და ამის შეგრძნება გვაქვს. მადლობა, მადლობა. და ძალიან მიგარო ჯერ მზე არ გამოსული. Patena ziam ze gari. Ze ekho utro gatsqindeba. Da saertot zalyan male gatsqindeba sakartvelo. Madlob, dimi madlob. Ukrainayi khalkhis qalobit. Madlob. Da zalyan khnet viknebi, imetoro me saertot vera vichi. Nu art davidinab, sanam zalyan kargat ariknebit tkuen. Dimi madlob. Selgamels matenebiet. Madlob, madlob. Dupas telemagurelo da radonsono da arket kide ertkhel chven zalyan gsiamovne, zodesats kvakheben, zodesats gaak sitqvetgeni mashin gsiamovne, zodesats gakheben. ყველას ამო რაზე გაქებენ ყველას ძალიან აი რა გაკარგი აი მოდი აი გაკიდოთ გინდა ან გაკიდოთ ნუ გავყიდოთ ნათია რა აქვს კარგი გაკიდოთ ნუ ფიგურალურად რა აი ვაი ბანს კარგად ასტორებს ხო კი გადასარევად კიდე ირა რა გულისხმიერი ხარ კი კი ყველა მართლა მართლა აი ბავშვები ყვას კი ცხოველები კი კატები? კატები ძაღლებით, ცხოველები მიყვარს. კარგი, თევზები? თევზებით. ზიგნის კითხვა? კი. ბიჭების ძნელების მუშლა? გააჩნია. ეხლა რა მეკა ყანისმელი ყავს? არ ვიცი, იმიტომ რომ აქ ახარ და აქ რა. ეხლა გიშემოგემატება ჩვენი ეთერის მე. რადიო თეატრი ყანისმელი ყავს? ყანისმელი ყავს? ალო? Алло. Алло. Я гарат ყავს თაყვანისმები. ჩემი თაყვანისმები მომდარი. Алло. დია? Алло. დია, დია. Шао, хай. მე ვარ კი. გამარჯობა. გაგიმარჯობა. ჩიკაგო ამერიკიდან. ქალ ამერიკიდან მიდეკაო. მასაჩუსეტსის შტატიდან. გადაა? მასაჩუსეტსის შტატიდან. Алло. ვა, ნიუ-იორკიდან. აი შეიძლება ხარ შალვა. ეხა იყურებ შალვას და ფასება გარეკება. აჰ, შალვა, შალვა, ეს დაბიანებით მოდის სიგნალი. რა? კი, კი. ამიტომ ჩაუწია ტელეფონი ფილაპარაკო, ტელეფონი ჩაუწია იმას რა ქვია. ტელეფონს უყურებ და ტელეფონი ფილაპარაკო. აბა მითხარი, არ დაიჯერა. არ დაიჯერა შალავა. შენ გულაპარაკებოდი ის კადრი გადიოდა და? არა, მსმენელს. მსმენელს რო გადაგდო. აუ, არ დაზღარა დაგვენებით მიდის იქ. სხვა ამერიკაში ორს არ. ვიდოს ტელეფონზე დაარეკეთ ტელეფონის ნომერზე 2-400-960 და დაგულაპარაკეთ, გითხარით რაღაც რაღაცა. ეს არის, არის. არის, არის. ალო? რამის შეკითხვა მინდოდა? დიახ. ალო? დიახ, დიახ, ისმეთ ეთერში ხარ. გამარჯობა. შალო, რა მაინტერესებს? სატელევიზიოებს ვაკეთებ. მარე, არ ვიცი, ეს ისეთი ტექნიკური საკითხებია, რომელიც მე არ დაინტერესებული ვარ. აა, არა, და გაიგებ. აა, კაბელი ვისაც არ აქვს, უბრალოდ რადიოზეა გადართულები და ველოდებით. კი, კი, არა, მნიშვნელოვანია ეს და ვიჩალჩებ, რომ ძანალი იყოს. მადლობთ, მადლობთ, რომ გაინტერესებთ და გაიღებთ ეს საკითხი. და არა, კი, ახლა ზარო მომძად გაკეთენდა და ხალხი მაინც შემოგვიმოგონა, 3 საათი გახდა. ისმენთ, ალო? გამარჯობა, შალვა. თქვენი სახელი? ასაკი, ასაკს ხო მაგარია? 18. ასაკს რო ეკითხები, აი ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როგორც კი ვიგებთ ასაკს, მე სხვანაირად ლაპარაკობ. რა ვიცი, ხაც რა მეკითხა? Ну, ეხლა რა მოხდა? თვითონ ზუსტ ასაკს მეუბნება ყველა რა. სიმნაცი გმარენი ვისნი გაქვთ ახლა ხინა რა ხე შეშია ფიშტირი და რა დის კაკეთ მე დიახო გეტყვი ასეც ფიქრობ რა ვიღავთ ხო იცი მახსოვს როგორც ერთი პერიოდი შემოსტენი იყო ჩამოსული ორი დღე საერთოდ რო საინფორმაციო ვაკუუმში ვიყავით და
მარტოშერი მე ჩანდა და მარტორა კაგაეცო და ასე შემდეგ თმა როგორ ქონდა რა ჭამა სადღაც და ფეხი იხრი ჩემო მათო გახსოვთ კი ხო მინ დღესაც არა მომკვდარა არა იმ რა დაჯახებია მოკლედ არაფერსა და თავფერი არის მოდა ეხა დაახლოებით ეგეც ბაკუში რა თქმა თქვენი მხრიდან რა ხდება საერთოდ ამ ჯიხურებთან დაკავშირებით არავინ არაფერი არ იცის არავინ არაფერი იცის სხვა საკითხზე რა ხდება ქვეყანაში და რაღაც ისეთი შეგვიძლია რჩება თითქოს თქვენ არ განაშოვებთ საერთოდ ზოგადად ამბობ ცუდა რაღაცა ინფორმაციის როგორ გითხრა ყურადღების გადატანა მოხდა სხვა რამეზე რა და სპეციალურად ხომ არ ხდება რა თქმა უნდა მას როცა არ მაუწყებლოს მაშინ ეს ყველაფერი მუშაობს მიშას ხო და რა პერიოდია თუნდაც ეხლა ნუ ცოტა დრო გჭირდება იმისთვის რომ ნორმალურ მაუწყებლობა აღადგინო გასაგებია გამოდება მოხდა რაღაცა რაღაცა ისეთი ხო რა ესე მოხდა ესეთი პრობლემები გვაქვს და ამიტომ გვაპატიეთ მაგრამ არა გაპატიეთ რა თქმა უნდა ყველაფერს ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ დაგიქვეთ მაგრამ ზოგი ყველაზე მაგასტრიეზეთ ესე რომ მაგრამ ზარა გქონს ხო კაი ვინ მაგრამ არაფერს არაფერს მაგრამ ესე დღეზე მოგეწერეთ ინფორმაცია და მაგ რა ხდება ამ ჯიხურებთან დაკავშირებით შეგიძლიათ ჯიხურებთან დაკავშირებით ხდება შემდეგი რომ ტენდერი უტენდეროთ უბრალოდ მერიას აქვს ესეთი განსაზღვრება რომ გაზეთების გაყიდვა გაუთანაბრებს შაურმის გაყიდვას და ხო და გაზეთების გაყიდვა ჯიხური წელიწადში მოგებას წელს უხეშად რომ ვთქვათ 1000 ლარს და შაურმის გაყიდვალი გაცილებით მეც და თუ თანაბარ საბაზრო ეკონომიკურ საბაზრო პრინციპებზე დააყენებ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ჯიხურის მფლობელს უჩვენია შაურმა გაყიდვას ეს გასაგებია მაგრამ აი ახლა რა ხდება გადაწყვეტ ხელებია წიეთ თოლივიდან აფახონეთ თუ რა დავაკეთეთ მოგეწონა ეს ყველაფერი თუ როგორია თუ ხელძლება სურს ბევრამის გაიტანს მაგრამ არ ამბონია რომ არამბონია ყველაფერი არ ჩვენს დამოკიდებული მას კი მე კონკრეტულად ამ პროტესტის არა ჟურნალისტი არ ჩვენგან გამოქმედი და რა გააშუქოს ხო ჟურნალისტი არა პრობლემა აქვს ჟურნალისტი მოქალაქეა კარგი დიდი მადლობა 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 ჩვენ ტელეფონის ნომერია 249 460 დაიმახსოვრე 249 460 და თქვენ შეგიძლიათ დაარეკოთ დასვათ თქვენი შეკითხვა ან მითხრათ რამე ან ან ცუდი ან კარგი კარგი კეთესია რომ მითხრათ რა თქმა უნდა ნათიაზე გამოთქვა თქვენი მოსაზრება ახალგაზრდა ყმაწვილებო როგორ ბიჭებო როგორ მომიჭებო დაარეკოთ დავფიქრდები და ვიტყვი შემდეგ გადავიდე. რა და რა გამრავლების სტაბილა შენ არ იცი. არაფერი არ ვიცი. დღეს ეს ბიჭები მოგწეს არ იცი. არაფერი. ალო, ყავს ვენელი. ალო. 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 დიახ. ალო. შაბათი. შაბათი. შალვა. გი. გილოში ჯობისა. გამარჯობა. გილოში ჯობისა. ჩაუციე, ჩაუციე ტელევიზორს, ჩაუციე რადიოს და ტელეფონში დაიგებ ჩაუციე. ეგლიერი იქნება სააკაშვილის სააკაშვილის ხროა ხროა თუ ასეთი მიმართებით დაურეკავს ხალხი გიგის კისმარიხური როგორი ჯოჯოს გავს მე გელა მირეკა ბატონო შალვან ხო 76-ზე ეს ნომერი ლას ნაზიკო ყუხალაშვილი იცოცხლე და იღებდეთ ქალბატონო ნაზიკო დიდი მადლობა მე მას ფაქტიურად გაფერებული ხო ტელევიზორი ხო და დელი რამები არ გძლევს ნუ გაიძინეთ ყველაფერი კარგად იქნება დედამამიწეს მუდეშინიათ ყველა მეთმა წუსვა მოგიდე მეთმა და დაგახაროთ მეთმა ჯანმრთელობას გისურვებთ დიდი მადლობა თქვენი ნერვი რო ჩვენ მოხევათ ყველაფერს დიდი მადლობა კვანცა ა ვეგეკავ თურავისთან ხო მე ჩემი დიას ვერ ვახორცილე პრაქტიკულად ჩამეშალა გამბეზული ჩანაფიქრი დააგდე რეიტინგი შენი ბრალია რა ყველაფერი აი ძამაგარი არის მომდა ხა დაგვერეკა ჩვენსთან გამოთან ნუ ყველა გაჩულა ტელეფონი გვიან დაიძინეს გუშინ მე რო გვიან დაიძინე რა ამერ არაფერი ხო ჩვენ ტელეფონის ნომერია 249 460 და ძარია ეგრე ალო ალო, ალო. დიახ, ის რომ დაუჟალვა. კი, დაუმარჯოს. როგორ ახარ? თქვენ ახართ? ჯერჯერობით კარგად. რა ჯერია რამდენია? 64. აი ხა, ეხა ერთი შეკითხვა მაქვს თქვენსა. ხო. ბატონო ეროსი კიტიმარიშვილი, თავის მეუღლის კლიპებს როუშვის, ყველა თქვენ რეკლამაში, როგორ არის მაგის გადახდის ანგარიშები? მე ვკითხა მუღალტეს აუცილებლად. თქვენ არ იცით? არა, მართლა არ ვიცი.
Ogabrelov tambo khelpas vixtio varigitoni tavisoli reklamashi ramdes ikpizebi zan mainteresebs. Ken gamge bavsod mogaxsen. Ken garai qualze mishlovan saketim sobli. Mishlo saketxi isene tugrebi qopshemosoli sakartveloshi. Are tura ara kargi tskhoveli, kho? O, ratkomda. Shakalian. Shakale, no. Shakalebi. Shakale. Gai. Gai khale. Kargat, kargat, shakle. Tura. Tura isa chadaks tamashov. Ki. Tura არის ეს ფიგურა, ხო იცი ეტლია? ეტლია. ხომ არა ძახენ ტურას? არ მოასწრა მაგრამ. კაროლი, რას? პეშკა, რო იცი ხო? ბაიკი. ხო. დედოფალი? აბა რა დედოფალი? დედოფალი ვემე არ ვიცი. არაფერი არ იცი ნათია. როგორ არ ვიცი? აბა მაშინ ჭალას დავა. აიკი ვიცოდი, ეტლი ვიცოდი. დედოფალს რა ქვია? დედოფალს, დედოფალს ვეძახი? არა. არ იცი ჭადა. კარგი. ცხენს ვეძახი რა ქვია იმას? მოგეთებია აი ხედარი ლაზიერი ლაზიერი არის ხო მე ვეგარ დედოფალი აჰა ხე ოფიცერი ოფიცერი ვიცი მაგრამ კუ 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 არ არის ვა აი შენ ყოფნის ესე იგი დავხედე რა თქმა უნდა მეხარო კუ არ არისო კუა კუა კუ შემდეგ მოსვლაზე ხო მოვიდან იმას რა ყავდაოსება შენ პარტნიორი გეოსება კი აი მას მოვიდან და ამწეს გავაკეთებინოთ მოვაყარ ისო გავაკეთოთ ხსნადი კი არა ნალექიანი ყარა აიცი ვაცა იცი ნალექიანი ყავს გეკეთება შენ იცი კი ხო და ერთ პონჩი კვანცა დავშოთ მან და შენ გავაკეთე ყავა ხო მე მგონია ნატა იჭიტეთო ხა ნატა მიცი სადარე რა ნატა არის ის ყავის გაკეთება ნალექიანი ის კი ესპრესო საპარადი გაგუბრიდა ხო ჩვენ კი ჩვენ ყავს მენელი კი ალო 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 დიახ გამარჯობა გასამართლეთ პირდაპირ გეტყვით იმიტომ რომ ისი გამკითხავთ სახელოს ქვია დღამთა ვარ ნევროლოგი 50 წლის მაგას რაჯობია 50 წლის ნევროლოგი რა რა ბედნიერი ხარ ბედნიერი ვარ, მხრივ ცოცხალი ვარ, მე მგონი ჯანმრთელი ვარ. თვალი მყავს, შვილი მყავს, სახლი მაქვს, კარი მაქვს, რა ვიცი, ამ მხრივ. საქართველოს მდგომარეობის კუთხით. საშილათო ბედური ვარ. ხო. ამ მხრივ ძალიან, იმიტომ რომ ეს განვიცდი, ყველაფერს და სხვა შეიძლება არ მინდოდა რაღაც სიმძიმე შემომეტანა, მაგრამ მაინც ესეთი კითხვა მინდა რიტორიკული დასა. სადამდე შეიძლება პოლიტიკოსებმა და მათთან დაახლოებულმა პირებმა აი სადამდე შეიძლება თავს უფლება მისცენ რომ ყველაფერი იკადრონ. მაგრამ ჩვენ არ გავხურებთ. არა, ნუ ხო ჩვენ რა მე ხო გარე ყველამერეთ გამოხატავდი ჩვენ სახელმწიფოს და ხათეს ეხლა გამოხატავ ხამა. ყველა ვერ გამოხატავს. ხო, ყველაფერს გამოხატავს. სანამ უმრავლესობა არ ითქვის რომ არა, აღარ მინდა ასე. მანამდე იქნება ეს? ხო, აი ამინდა მეთქვა ახლა. ნუ ბევრ ხალხთან მაქვს საქმე, სხვადასხვა დონის და სხვადასხვა პროფესიიდან გამომდინარე. პროფესიიდან გამომდინარე, დიახ. რა მინდა გითხრათ ახლა? ნუ ცოტა ფილოსოფიური კითხვა დავსვი, მაგრამ გავაგრძელებ რა ამას. დანიეთ. ეხლა რა ჩვენეს ამონადგები თუ კლიანათ აჩვენეს ინტერვიუ ივანიშვილის იმასთან, რუსთავზე დაიმალე. ეს ხახმა როგორ მიიღო, იცით, აი როგორი საღადაო თილაპარაკა და რაღაც. იცით რატო? ამათ გათხლილი აქვს ეს ცოტა შეზღუდულ ხალხზე თავიანთი პიარით. აა, და ამიტომაც ეს და ბერმა ის იღო კაცზე ცისტოი მანეტო რო იტყვიან რა. და მართლა ესეა. არა, არა, ჭკვიანი კაცია ხა ესე არ არის. არ ამგონია რომ მისი ნალაპარაკები არ ამგონია რომ ახმული იყოს მაგა როგორც რაღაც. არა, გეტყვით ახლა, მე ჩემთვის ეს აბსოლუტურად მისაღები იყო თითოეული სიტყვა და მისი ეს ფიქრი და თავის თავზე და გარემოზე აბსოლუტურად მისაღებია, იმიტომ მე საერთოდ ფილოსოფიური ცოტა. ხო. ანუ ხო მიყვარს. კარტეზიანელი ხარ? დეკარტე გეოსება? ვინდა დეკარტი არა, დეკარტამდე არ მისულა. ანუ ხო დეკარტი ჩემთვის არ არის პირდაპირ გეტყვით რა ხა. ასე იყო. დეკარტი. აბა ვინი? პლატონი. ძველი ჩინური ფილოსოფიის. ვაოცი. ესეთი ასე თქვა. აი კონფუციანელი ხარ თუ რა კონფუცი კონფუცი არის ავტორიტარიზმი? არა, არავითარი ამ კონფუცი. როგორ არ არის? სამსადგურად, მაგრამ ისეთი აი კონფუციანელზე. არა, ეს კონფუციის არის რა. კონფუციანელზე აი დაფუძნებული მთელი ეს ავტორიტარული სისტემები. არა, ეს ყორანიც არ იყოს, რა ვიცით რა უნდა იმას კაკერ კაკას იქედან ეგრე არ არის რა, ის ადამიანის
ადამიანის ასე თქვათ გარემო ძალიან მშრალი რელიგია, მშრალი ფილოსოფია ძალიან. გაბიჟებულია მხოლოდ უბრალოდ ავტორიტეტზე. ეგრეა. ხო, მაგაზე არ ამგონი. რატო, რატო ძალიან საინტერესო დიდი. არა, ვიქტორი, იმიტომ რომ კაი, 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 ვინმარგო. ხო, კაი წინდა, რომ იმათმა გადაიღეს, იმიტომ რომ კარგი, კარგი. ხომ აღარ გაეგოთ. მადლობთ, მადლობთ. ჩვენ ტიხარზე გავდივართო, ბანცა მომწერა. ჩატში მომწერე ხოლმე რა, იქ ინბოქსში კი არა. ხო და ჩვენ გავდივართ ტიხარზე და დაგუნდობთ. გამარჯობა თქვენი ყოველდღე შაბათკვირის გარდა. ყული თო დანა ვანა ვანა 19 საათზე. მოვა სერიოზული და დაიწყებს ქრისტიან დემოკრატები ესა ისა. მე თქვენ შეესწოდი იმენი ლაპარაკი ჩეგლებს გააკეთებს. მაესტროზე. თქვენ თქვენ შულს რომ ერთხელ შენიშნას მისცემ და ის არ გაგიჯერებ. მეორე შენიშნას არ მისცემ. კი მაგრამ ოჯახს სააგაშული აქვს. კითხოს ხოებს. ყოველ ორი კვირა სააგაშულს რო უყურებ ხე იმას დაემთქვა არ მოიკითხება. გათელა დასავლური ღირებულებები და შექმნა ფსევდო ინგლისური ენოვანი აღმოსავლური დესპოტია. ბიჭო ბაზარზე მოვიდეთ. კარტოფილის და ქათამეთი კვერცხი. კვერცხი. შალვა რამიშვილი და ნათია მიქიაშვილი. ყველაზე კარგი წამყვანი სოციოში ჩესმენა. გაჯობიათ თქვენთან საუბრი. თქვენ დაგრო მოვიდეთ 100,000 კაცი მოვიდა. არ წახვიდე, არ გამოჩნდა ვარეს გიზამენ. ვესტები სუბიექტურ რაში ობიექტურია. ობიექტური ტელევიზია შეიძლება იყოს ობიექტურ ქვეყანაში. სუბიექტური აზრი ობიექტურობის ზღვარზე. ჩამოვიდნენ ლეხები, ჩამოვიდნენ ეს პატარა თარები და ზაგარია მომწერული გამოიზენენ დამშვენებისა. არაორდინალური ток-შოუ. ძალიან ადვილ და მომგებიან პოზიციაზე გვახავ. შენი ამოცანა არის რომ დაწურო უფასამიტიზე. არა ვარ მე ასე გასაცრებელი. ქართულ ხალხს აღსაზრდელი უდაბნოში უნდა გვატარო. არაფერი არ გააკეთოს. რო კაცმა აქ გაუშვა ბიზნესს ხარ. ციტა შეგინა, მაგრამ კარგად არ შეგინა. არ ვეთარ შეგინა იმიტომ რომ ორ სართულიან და ჩაი ჩვენები და ყველა. სუბიექტური აზრი. Студия GNS-ი წარმოგიდგენთ. თუ გაინტერესებს რა ხდება შენს გარშემო. მე ვიყავი გამარჯობა. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია. ნაციონალის ანგარიშზე გადარიცხული აქვს 20%-ობას მართველი ნაციონალების საფუძვლიანი ლაბორატორიის მოწყობას თვითმართველობის არჩევნებისათვის გააკავეს ჩვენი რეპორტაჟები ჩვენი რეალური ცხოვრების შესახებ. რა და გამყოფი? უკან გამყოფი, რა და გამყოფი? კოლონ კვირას. სალამოს 900-ზე. უშმას მოიდა განგელენდერა და ის რამდენიმე საათში მათ მთავარი პროკურატურის თანამშრომლები ერთ-ერთ რესტორანში აკავებენ. კბილის რეპორტაჟი. ინვესტორსი როგორც საუბრიდან ჩანს, სასუფთა პოზიცია. დაახლოებით 520,000 ექსპერტზე შევიდა და 1,700,000 ევროა მოიპოვა. არი 10-დან. ის რასაც ხმაგან დაინახა. მაესტროზე. ეთერში ვარ დროსთან მაყურებლო ბოლო 20 წუთი დაგვჭა საერთო მაუწყებლობის თქვენ შეგიძლიათ დაარეკოთ 249 460 დაგვალაპარაკოთ გითხრათ ერთი ერთგული სიტყვა ჩვენ გვყავს გუშინელი ალო გამარჯობათ ალო გამარჯობათ დიაგნოზ მე ძალიან მომეწონა ვეფხის ყავასანზე საუბარი მადლობთ ისეთ მეცუს ხომეირად გავიგე ვეფხის ყავასანზე თქვენ არ გიფიქრიათ რატომ იყო აკრძალული აგზავული კომუნების მანძილზე. ხო, ნუ წარმართული რაღაცია. არა, იცით ეს იყო არაჩვეულებრივად. ეს არის ესეთი გენიოსი მე საერთოდ არ მეგულება. ნუ ნაკითხი ქვია ასე ვთქვათ, მეტნაკლებად. როგორც იყო შოთა. კი. და რატომ გგონიათ, რატომ იყო აგზავული? იმიტომ რომ ეს იყო ალბათ 21-ე, მე-20 საუკუნის კაცი ჩავარდნილი. ხო, არა, გენიოს არ აქვს ახლა. არა, ხო, დიახ, დიახ. კონკრეტული კუთხეება არ აქვს ეპოქისთვის. ჩვენ ახლა ჰომეროს ისე კითხულობთ, როგორც თანამედროვე. რა თქმა უნდა. დანტეს მაგალითად. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად. ისე რომ ლეონარდო ჩავარდნილი იყო სხვა საუკუნის კაცი. კი, მადლობა. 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 შეიძლება ჩემი აზრი გითხრათ. რა არის, რა თქმა უნდა. აი ჩვენ არ გაკითხებენ კარგად ვეფხის წაოსანს. წაოსანში არის აი ამ არგალიტებში მივკარგ მოვკარგეო რო ამბობს შოთა. აი მე მინდა რომ ეს ქართველებმა იცოდნენ, მე ასე წავიკითხე და მე დარწმუნებული ვარ რატომაც იყო აკრძალული, იმიტომ რომ ადამიანის ფასი იყო ნული. და ამის წინააღმდეგ იყო შოთას იდეა მიმართული და ერთ მომენტს აი ჩვენი საუკუნეების მანძილზე მთავრობისადმი, ესე იგი მეფისადმი წინააღმდეგობის გაწევა რომ ართანდილიც კი ერთ ეპიზოდს შეგახსენებთ ვეფხის წაოსნიდან. როდესაც უკან ბრუნდება და უკვე ნახა ფრიდონიც ავთანდილი ტარიელიც და
უნდა შევიდნენ კაჯეთში, ხომ ჩამოდის მერე რომ დაეთხოვოს კიდევ რამდენიმე წლით? დიახ. მეფეს. იქ არის ნაჩვენები მეფის მმართველობა რა დონეზე შიში იყო, აი როგორც ეხლა არის. ისე როგორც სტალინი აშინებდა ყველაზე შიში შეიქს სიყვარულსა, ასეთი შიში არ შეიქმნის. დიახ, დიახ, მადლობთ. რომ ჩამოდის უკან, ერთი წამით მინდა შეიძლება შეგახსენოთ. უცებ თუ შეიძლება. როდესაც წერს უსტარს, რომ უნდა წავიდეო, შეიშინია მე რომ მეფეს რომ დაუტოვოს. და შერმადინი შეუბნება შენ დაუტოვდა მე იქ არის სცენა, შერმადინი როცა აძლევს სათანდების უსტარს, როგორ გამხეცდება მეფე. აი ასეთი მონობა არის დღესაც საქართველოში მეფის კარზე და იმიტომ ვარ უბედურიაში. მადლობთ. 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 მადლობა. შენი არ ამინდია შეიძლება ითქოს, რომ ზე ამართებს ხატვალა. მე მგონი თბება ნელ-ნელა. ძლები. კი. შენი. ძლები. შენი ძლები თბება. ჩვენ ყავს მინელი კიდევ ერთი. ალო. ალო. გამარჯობა ბატონიშვილი. გამარჯობა. მე ვიყავ კახეთიდან. მოგახდება კახეთში? თქვენი არაფერი, თქვენ ძალიან აღფრთოვანია ხალხი, თქვენი მოეწყოთ დახურეთ მთელი კახეთი. რა არის დახურული ხო ძებნები გამოდის? დახურულია, მაგრამ რადიოში უყურებთ. არაუშავს. რადიოში აი კარი, ყველაზე მაგარი რადიოში უყურებთ. დაბრუნდა ტელევიზია ეთერში. მადლობთ. დიდი მადლობა რომ უყურებთ რადიოში. მაგრამ ძალიან მალე თქვენ ტელევიზიიდან შეხედავთ ჩვენს ტელევიზიას. დიდი მადლობა თანამგზავრებისთვის. მეორეს მაგალითს ძალიან მალე ეყოლება პირდაპირ ხაზზე. ალო, გამარჯობათ. ალო. ალო, გამარჯობათ. მოგესალმებით. ბატონო შავა გინოთ. გლას. ოღონდ მოსაიწია ჩვენს თქვენი ეთერში ყურება. მადლობთ, მადლობთ. ავი განდი იმედიყოთ ბატონო ბიძინა ივანიშვილი. რა დაგიმალოდა ჩვენს გვაქვს იმედი? ხო, იმედია რა ვიცი. მე მაგ ეს დაწერებული ვიყავ მაგისი ინტერვიუში. ინტერვიუში ეს არის რაღაც ინტერვიუ ისეთი კაცები რომ არსებობს პირადზე რაღაც პოლიტიკურ ხრიკებზე. ძალიან ერთგულებული ადამიანი, თავის სამშობლოს პატრიოტი, ხოლმე ძალიან ბევრ რამის მიაღწია და რა ვიცი, მე იმედი მაქვს რომ ეს ადამიანი მიიღება ქართულ საზოგადოებას, კულტურას, მიმაჩნიერებს. ქართული კულტურა ეს არის ის პროდუქტი, რომელიც ევროპაში უნდა გაიტანოს ქვეყანამ. სხვა არაფერი არ გოგაჩნია მეცნიერება და კულტურაზე. რა ვიცი, მე მგონი არამაც მიიღება სოფლის მეურნეობას და რა ვიცი, რომ თქმას რომ ეს იმედები არ გაგუცრია. მადლობთ, დიმადება, დიმადება. 2-409-460. ჩვენ ვავთავთ 200 მარათონს, დაგვჭა რაღაც 15 წუთი და 15 წუთი შემდეგ მოგაგაშტოვით. თელი დღე თქვენთან ერთად იქნებიან ჩვენი სასიკადო ჟურნალისტები, რომლებიც გააგრძელებენ მაუწყებლობას. ჩვენ ყავს მინელი, ალო, გამარჯობათ. გამარჯობა. მისმენ? ვერა ხშევა. აა, დიოჯიოთ კარ. სუკაი ვეცი ხო. ხომ დრე, მომიჯდე, რა შეეხება იმას? მახმელიას. სიყვარულს რა ვერთი მოხისწავოსანს აი თუნდაც ხოლმე მაგალითად ისე ჩემი აღარ მინდა იმასთან ინტერვიუზე და ფიქსირო ხო რა შეიძლება ფიფათონ ბიზნესმენიშოს მე ხოლმე ისე რომ მე ძალიან ძალიან არ მომწონს ევროპა აი ბიზნესმენიშო არ მომწონს არა ბიზნესმენიშო ნუ რაღაც იმედები მაქვს მაგრამ ინტერვიუ ძალიან არ მომწონა რატო აი რაღაც თითქოს მაღალ საზოგადოებაში, ეგრეთ წოდებულ ნაკითხ საზოგადოებაში პიარი გაიკეთა თუ რაღაც ეგეთი. აა, ეგეთი კაცია რაღაც ფსიქოანალიზისზე თავისი შეხედულება აქვს. სტალუს მართლა ამ საკითხს. არა, რატო იცი მე ვიარ ვიცავ კაცს, შენ უფრებაა რა თქმა უნდა, არ მიგეძღოს, მაგრამ ისეთი თემა არის რა, ხო გესმის? ბევრი პოლიტიკურ თემაზე ინტერვიუებია, ეს იყო მსწავლობა გააკეთებინა რაღაც ხანაა. ან მე მეუბნება რომ ეს პოლიტიკაზე მე ვაპარებ. არა, ნუ ვილაპარაკა სხვანაირ და პოლიტიკური გადაცემა დაკეს ეს. ხო. კაი, დიმაგობა მისთვის რომ დაგდარეკე და ასებობ. აა გააჩნდება ტელეფონი ზარი ჩვენ სტუდიაში 8 საათიდან. 8 საათიდან შეუწყვეტელი ზარები არის. ეს არის კარგი, ალო? ალო. დიახ. შა
ავა ჩემო სიყვარულო. ნიშნეთ არის ეგეთ სიმღერა კი. მე მინდა ერთი შეკითხვა რა და ნუ გამეჩიშა. მე ვარ პოლიციელის მამა. დიახ. და დღე ჩემს ისროთ რა მინდა გვარი კითხა და არ არის რა პოლიცია ახლა ძალიან რამთვა პოლიციას ამ შემთხვევაში და არ არის ჩემი შვილი ხანდიხან ისეთ მდგომარეობაში არ სახლში ტირის ხოლმე არის ეს შემთხვევა უყვარს ეს თავისი მინისტრი და არ არის ცუდი მინისტრი და პაგასო უჯერებიან და მინისტრი უფრო უკეთესად იქნება ეს უარ იყოს კიდევ ქვების როლს დაგვიცხებდა ჩვენ აქ ზოგიერთები ხოდა მე რამიდა ეს იქნება პოლიციას ავარიტო დედამავლა იმიტომ რომ ძალიან უყვარ თავს პოლიცია პოლიციაც არის და პოლიციაც ახლა ყველას ერთქვაში მოხარშო რა თქმა უნდა შეიძლება მაგრამ არიან პოლიციელები რომლებიც რაც ქვიარ პოლიციელები მაგრამ ასრულებენ ძალიან დანაშაულებულ ძალებს პირდაპირ გეტყვით ნუ ისაც იძულებული არიან ხანდახან თუ გასაგებია ნუ ხალხის კერძო პოლიცია არის მაგას ახალ უნდა ლაპარაკირა კარგი მადლობა მისთვის ძალიან საინტერესო ძალი იყო ჩვენ ტელეფონის ნომერი არის 2-499-60 2-499-60 და თქვენ გაქვთ კიდევ 10-10 წუთი რომ დარეკოთ და რაღაცები გითხრათ მე და ნათიას არის ზარი ალო ალო დიახ გამარჯობა მეც მინდა ჩემი ერთი გამოვხატო ინტერვიუ პერიძესთან ბატონი ბიძინაიდანიშვილის თქვენ და მეთქვით არცმა მომეწონა ეს მომდენი ისე წაყვანის ძალი იყო იცი წარმოგიდგინე მინდა გრიგორი ახლა პერიძის აბუარში სხვა თქვენ ფერმატით ეს მიჩელი კაცია ჭკრიანია ყველაფერი მაგრამ მე რაც მამის უბრა ეს ფორმატის გადაცემაში უნდა მოგვდარიყო და ეს უფრო პრაგმატულად უნდა წასულიყო ეს ინტერვიუ მე ასე ფიქრობ თქვენ რა ფიქრობთ არის მე ფიქრობ რომ ფორმატი იყო საინტერესო იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი პოლიტიკური განცხადება მოვისმინეთ ამ კაცისგან და რაც მან ლაპარაკა ბერიძესთან იყო მნიშვნელოვანი კუთხით რომ სხვანაირად დავინახეთ იმას. არა, კი დავინახეთ, მაგრამ რა არის საინტერესო, ბუნებრივია და ამიტომ შეიძლება შეგეკამათოთ ამით. აი თქვენ რომ მოგეტანათ, მაგრამ არ ამბობთ. მე თქვენი პიროვნება გქმნიოთ. თქვენ რომ მოგეტანათ ეს ინტერვიუ, მაგრამ ახლა მე ვარ მოწმობა გეტყოდით. ნახე და ივანიშვილი ხალხმა გაიცნო უჩოლო კუთხე და ხო მე კიდე სალბაიტიც არა ახლა გიწევება თქვენ გიწევთ ხო თქვენ მოსწრაფი ცოტა მოგეწოდოთ აი რაღაცა პიას ციყვათ ხა თქვენ პირადად უფრო უნდა რაღაცა ძალები მოკრიბოთ რომ მოსწრაფი კულტურა უფრო მეტი ხდებოდეს არ გეტყვით არა ამიტომ მაგოთ ხო ხო ჩვენს მოსმენის კულტურა იქით იყოს და მოსმენა უფრო ლაპარაკი მიღავს ვიდრე მოსმენა. უნდა ვისაუბროთ, მოსმენა ჯობია თუ ლაპარაკი? ლაპარაკი. რადიოში მუშაობს სხვა რაღაც ასეთს. ალო? ალო. დიახ. ბადუშალა. დიახ. ჩვენ ერთმანეთს გავიცანებთ კარკასთან. ხო. ნოგიაში. აჰა. იგო, ერთი ამ მინდა გიდა, კი წმარიშვილის მიხამარტი მინდა. ები ორი პაჭკა ვაზები მაქვს ნაკედი მინდა გაუმჟავო რა. აა მიმადება. ესე იგი თხოვნა მეხება უმორჩილესი რომ ჩვენს ეთერებს ნუ ზუდა ესე იგი ზმანიშვილის აუგაცნებას. იმიტომ რომ ნუ არ ვიცი რატო მაგრამ ნუ მე თავს უხეხუაზნობ ამ დროს. ალო გამარჯობათ. ალო. ალო. დიახ. აუ გაცხრა კრიტიკალებული ხო? არა, კრიტიკალებული ხო? ალო. დიდებსა ბატონიშავა. დიახ. ბატონიშავა. იქით მინდა რომ ესეთი წარმატებებს გისურვებთ და მაგრამ მათაც ნორმალური ტელევიზიაში მიხილეთ და ნორმალური გადაცემები ქონებოდეთ. იმედია რომ ეს მალე მოხდება ალბათ. და შეხედოთ ძიძინა ივანიშვილი მინდა გითხრათ ერთი ორი ეს სიტყვა რომ იგი ღრმა დიდი შტაბეთელება დატოვა ადამიანმა ჩემში მათაც ფილოსოფია დაფასდა დიდი მადლობა ძვიბას ტელემაყურებელი ამოსებას ჩვენ დრო უკვე ამოიწურა დიდი მადლობა ისის რომ იყავით ჩვენთან ერთად თვითონ იყავით ამდენი ხანი
მაუწყებლობა რა თქმა უნდა გაგრძელდება განახდება უკეთეს პირობებში უკეთეს სტუდიაში ამის გარანტიას გაძლევთ ეს იყო ჩემი პირველი დილის ეთერი რადიო მასტროში პირველი დილის ეთერი ეს იმას ნიშნავს რომ იყო რაღაც ხარვეზები შეესწონები და ნაკლებამები რომელსაც არ მოხრი რა თქმა უნდა ყოველდღიურით ახლოსი ერთი კვირა გელოდებით 8 საათზე ვისაც გაქვთ ამის თავი და სურვილი გელოდებით 8 საათზე რადიო მიმოთა ტელევიზორებთან და შავარამიშვილი დილა იწყება ბედნიერი დილა გქონდეთ იყავით ბედნიერები გქონდეთ სიყვარული გქონდეთ წარმატება